ვერ მინდა. კი. ძალადობა საჭირო არ არის. ძალადობით ვერაფერს ვერ მიახლოს ნებაგვარ. განათლების დაბალმა დონემ გამოიწვია. ძალიან ვგრძნობ ასეთ აგრესიას, მით უმეტეს სამოდელო რომ იყო ჩართული. ძალიან არ მომეწონა. საერთოდ რო არ იყო ლამაზი რო ესეთი რამე მოხდა და მსოფლიო უყურებს ამას. ეს არის ძალადობა და არა მგონია რომ ამას რაიმე კავშირი ჰქონდეს ქრისტიანობას და ქრისტიანობა უფრო ტოლერანტული რელიგიაა, ქრისტიანობას თავისი ფუნდამენტალიზმი, ქრისტიანული ფილოსოფია აძლიერებს, მისი საყრდენია და ადამიანების მიმართ ასეთი დამოკიდებულება ჩემი გადასახედიდან მიუღებელია. ეს იყო ძალადობა და როგორც მოქალაქე, რომელსაც აქვს თავისი შეხედულებები, თავისი მიმართულებები, მე კატეგორიულად ვგრძნობ ამ ძალადობას.